საქართველოს პირველი არხის გენერალური დირექტორი თინათინ ბერძენიშვილი და სამეურვეო საბჭოს თავმჯდომარე ვასილ მაღლაფერიძე პარლამენტის თავმჯდომარეს ჩალვა პაპუაშვილსა და პარტია ქართული ოცნების თავმჯდომარეს ირაკლი კობახიძეს შეხვდნენ. შეხვედრაზე შედგა შეთანხმება, რომლის თანახმადაც მაუწყებლის დაფინანსების წესის ცვლილებაზე მუშაობა გაგრძელდება და შემუშავდება დაფინანსების ისეთი მოდელი, რომელიც შეთავაზებულ მოდელში დამოუკიდებლობასთან დაკავშირებულ შეკითხვებს მოხსნის და დაიცავს ევროპის მაუწყებელთა კავშირის, ზოგადად ევროპის ზონაში არსებულ რეგულაციებსა და სტანდარტებს. ამასთან ახალი წესი დაფინანსების ცვლადობას უზრუნველყოფს და საზოგადოებრივი მაუწყებლის საჭიროებებსა და სტანდარტებს დააკმაყოფილებს. მაუწყებლის დაფინანსების ახალ წესთან დაკავშირებით მსჯელობა სამუშაო ფორმატში გაგრძელდება. ძალიან დეტალურად გავიარეთ ამ საერთოდ მაუწყებლის ამ შემთხვევაში დაფინანსების პრობლემები და ერთ რამეზე უპირობოდ შევთანხმდით და სრული მზაობა იყო და ეს უნდა ვთქვა და ნამდვილად მაუწყებლები ვართ, რომ რასაკვირველად ტელევიზიის მაუწყებლის დამოუკიდებლობას არაფერი არ დამოიქრება და ის მოდელი იქნება შემუშავებული, რომელიც ასე ვთქვათ ტელევიზიის საჭიროებასაც დააკმაყოფილებს და არც მის დამოუკიდებლობას არ შეეხება. ნახეთ არსებული მოდელს აქვს თავისი მომავალში შეიძლება ითქვას გარკვეული ხარვეზები შეიძლება აღმოაჩნდეს, ამიტომ შევთანხმდით, რომ მუშაობა გაგრძელდება და მივვალთ იმ ოპტიმალურ მოდელამდე, რომელიც ისევე უნები არ შეეხება მის დამოუკიდებლობას. ამაზე ასე ვთქვათ უპირობო შეთანხმება არსებობს. ძალიან მნიშვნელოვანი და საჭირო შეხვედრა იყო დროულიც, რადგან ვისაუბროთ იმაზე, რომ წესი, რომელიც იყო განხილული, ვფიქრობთ, შევთანხმდით, რომ უნდა იყოს უფრო მდგრადი იმისთვის, რომ საზოგადოებრივმა მაუწყებელმა არ დაკარგოს დამოუკიდებლობა და ამაზე გვაქვს სრული თანხმობა. ასევე ვისაუბროთ იმაზე, იმისთვის, რომ ზოგადად საზოგადოებრივი მაუწყებლისთვის და ქვეყნისთვის აბსოლუტურად ადეკვატური დაფინანსება არსებობდეს სასაუბროა მოდელზე, რომელშიც შემდგომ საზოგადოებრივი მაუწყებელი გააგრძელებს ფუნქციონირებას. შევთანხმდით იმაზე, რომ პირველ რიგში დაცული იქნება ევროპის მაუწყებელთა კავშირის და ევროპის ზონაში არსებული ყველა წესები და რეგულაციები და სწორედ ამ სტანდარტზე დარჩება საზოგადოებრივი მაუწყებელი. ცალსახად ჩვენთვის იყო თავიდანვე, რაზეც საუბრობდით, ყურადსაღები ის, რომ ფიქსირებული თანხა, რომელიც საზოგადოებრივ მაუწყებელს აიძულებდა, რომ ყოველწლიურად, ასე ვთქვათ, ეთხოვა დამატებითი ბიუჯეტი, ეს მოდელი აღარ იქნება განხილული და გადავალთ ცვლადზე, რომელიც იქნება, ასე ვთქვათ, ადეკვატური დაფინანსების წყარო საზოგადოებრივ მაუწყებლისთვის. თავის დროზე დროებით ნორმად იყო ჩადებული მაუწყებლობის შესახებ კანონში წესი, რომ საზოგადოებრივი მაუწყებლის ბიუჯეტი მიბმული იყო მთლიან შიდა პროდუქცია. ეს იყო დროებითი ნორმა. იქ იმავე კანონში წინა პუნქტებში წერია, როგორი უნდა იყოს ძირითადი ნორმა, რომლის დამოკიდებული უნდა იყოს გადასახადის გადამხდელებზე ან მოსახლეობაზე, ასე ვთქვათ. სხვანაირი ცვლადი იყო ჩადებული. და სწორედ პრაქტიკამ გვაჩვენა, რომ ვინაიდან საქართველოს, ასე ვთქვათ, ნახტომისებური ზრდა აქვს მთლიან შიდა პროდუქციაში, პარლამენტის წევრების ინიციატივა სწორედ ეს იყო, რომ არ იყო შესაბამისი და ადეკვატური ის ასევე ესეთი ნახტომისებური ზრდა ბიუჯეტში. ამაზე ქონდა საუბარი, აბსოლუტურად მესმის ის მოსაზრება, რომ რაიმე ცვლადის აღება იქნებოდა უფრო რაციონალური და ჩვენ შევთანხმდით, რომ მიმჯელებთ, რომ რა მოვიფიქროთ ამ მხრივ, არის გარკვეული მოსაზრებები, დარწმუნებული ვართ, საბოლოო მოდელზე შევჯერდებით. ჩვენი მოწადინება არის ერთი, რომ სახელმწიფო ბიუჯეტი რაციონალურად გადანაწილდეს და მეორე მხრივ საზოგადოებრივი მაუწყებლის როგორც ფინანსური, ისე სხვა მხრივ დამოუკიდებლობა უზრუნველყოფილი იყოს და ამისთვის აუცილებლად მოძებნით საუკეთესო გადაწყვეტას.